თქვენ თუ ხართ ჟურნალისტი, მკითხეთ ნებისმიერ თემაზე. Მე გითხრათ უხერხულობას ხომ არ მიქმნის? უხერხულობას უქმნის ქართულ ხალხს, აი ეს მოძალადე ძალა, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ. Თქვენი ტელევიზია არის დაფინანსებული მძარცველი კორუმპირებული კაცის კეზერაშვილის მიერ და სააკაშვილის მიერ. Ეს არ გიქმნით თქვენ უხერხულობას მაგალითად. Გაძარცვეს მთელი ჯარი და მთელი ჯარის ბიუჯეტი შეჭამეს მათ. Აი ეს არის რეალობა და ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. Უხერხულობა არის ის, რომ დღესაც აი ეს მოძალადები და კრიმინალები და სადისტები და მკვლელები არიან პოლიტიკაში. Რას ნიშნავს უხერხულობას მიქმნის? Ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ მოსახლეობას ველაპარაკოთ და ყველა კრიმინალი დაისაჯოს. Აი ეს არის ჩვენი ვალდებულება პირდაპირ და პასუხისმგებლობა, რომ ეს ადამიანები არ მოუშვათ ხელისუფლებაში მეორედ. Ეს უბედურება, რომელიც მათ დააწესეს ქვეყანას, რომ აღარ განმეორდეს. დაწყებული ტერიტორიების დაკარგვით, ოკუპაციით და დამთავრებული ხალხის შაგროვით და წამებით. Აი ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა და არა უხერხულობა. Უხერხულობა უნდა შეექმნას გიგი უგულავას და შეექმნება ყველგან, ყველა ქალაქში. Მათ არ მიეცემათ საშუალება და ფუფუნება იმისა, რომ თავისუფლად გადაადგინონ და მოსახლეობას ტყუილები ელაპარაკონ. Აი ეს არის რეალობა და ამას უნდა გაუსწორონ მათ თვალი. Ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ბუნებრივია ჩვენ ძალიან შვიდ თავისუფალ არჩევნებს ჩავატარებთ, ესეთი მოწოდებას და მოტივაცია გვაქვს ჩვენ ყველას და არც ერთ პროვოკატორს არ მივცემთ რაიმე პროვოკაციის მოწყობის საშუალებას. Და საბოლოო ჯამში მინდა ჩვენს მოსახლეობას ვუთხრა, რომ ნაციონალურ მოძრაობას სააკაშვილს, ამ ჩაგრულ კაცს და მოძალადე კაცს არავითარი პერსპექტივა არ აქვს. სააკაშვილი იჯდება დიდხანს ციხეში, იმდენხანს რამდენიც არის განსაზღვრული მისი საჟელის მიხედვით. ეს უნდა იცოდეს ყველამ და არავითარი ასე თქვა ზედმეტი სპეკულაციები აღარ არის საჭირო ამის დაკავშირებით. Დიდი მადლობა. აბა მიდი კი კი საინტერესოა მითხარით. ხობში დააკავეს, თბილისში დააკავეს, მათი ოჯახის წევრები ამბობენ რომ ესენი არიან უდანაშაულო და დიდა მოხდა ანგარიშწორება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ 14 ოქტომბერს ისინი იმყოფებოდნენ აქციაზე. ასევე მოყვა პროტესტი ამას პოლიციელების მხრიდან ერთ-ერთმა დატოვა თანამდებობა. აი ამას როგორ შეაფასებით ამ ფაქტს? კიდევ გიმეორებ, თქვენ ხართ ჟურნალისტი და ელაპარაკეთ ხალხს სიმართლე. Полицейების მხრიდან მოყვა პროტესტი. Რომელი პოლიციელებს? ერთი პოლიციელი, რომელიც არის ახალაიას უახლოვესი მეგობარი და ესაგე პრობლემაა, რომ ესე იგი ამ ადამიანს ვერ დააფასა და ვერ გამოსწორდა, ვერ შეიცვალა ფერი და ზნე და დატოვა რაღაც ვითომ, იმიტომ რომ ერთ-ერთმა უბიძგა რომ დაეტოვებინა. Მე ერთი რამ მინდა ვთქვა. Მე სრულ პატივისცემას უდასტურებ და სრულ თანადგომას და გულშეგდგომას ყველა პოლიციელს, ყველა ღირსეულ ოფიცერს, უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელს, ყველა ჯარისკაცს. Და გუშინაც ვთქვი და გავიმეორებ, რომ პოლიციელმა და ოფიცერმა პირველ რიგში საკუთარ მუნდირს უნდა სცეს პატივი და საკუთარ ფორმას უნდა სცეს პატივი. Და ვისაც უნდა პარტიულ, ასე ვთქვათ, მუშაობაში მონაწილეობის მიღება და პოლიტიკაში მონაწილეობის მიღება, ეს მათი არჩევანია. Მე ეს ყოველთვის მითქვამ ზღიად, რომ უნდა აირჩიონ მათ გზა. Და ასეც მოხდა გუშინ. Აქ არავითარი სენსაციური არ არის, ერთმა პოლიციელმა, პოლიციელმა კი არა, რეალურად პოლიტიკურად ანგაჟირებულმა კაცმა ვერ, ასე ვთქვათ, ვერ მოერია საკუთარ თავს და დაიმორჩილა მათ ბრძანებას. Მორჩა სხვა არაფერი. Რაც შეეხება დაკავებას ამის თაობაზე, გუშინაც გააკეთა კომენტარი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა ამის თაობაზე კომენტარი, ყველა დამნაშავე, ყველა პოლიციას უამრავი ინფორმაცია აქვს. Თუ რა თუ ადამიანის შესაძლო კანონდარღვევაზე რაიმე ინფორმაცია მიიღეს და მათ რეაგირება მოახდინეს, ეს აბსოლუტურად ნორმალურია. მათი პირდაპირ მოვალეობაა და აქ არავითარი გასარკვევი და რაიმე გამოსაძიებელი არ არის. გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა იყოს გამჭვირვალე და ღია. Დიდი მადლობა. Ბატონო იანეს განცხადებას რაც შეეხება ბატონო ირაკლი. თქვენს განცხადებებს თან დაკავშირებით. დავიწყოთ ხო? ხო, აი შეხვედრით დავიწყოთ. კი. რა შეაჯამოთ ეს ამდენი შეხვედრა და ძირითადი მოწოდებები რა იყო? იყო თუ არა ეს სამზადისი აქციისთვის, რომელსაც როგორც ვიცით გეგმავს. Poți când ați găsit șefodram, te-am asculat. Sunt gros regiun și șefodrebe, șuit municipal de cisa de starde, ba meoritori, poți partii se urebs, da, hardam ce urebs, vesa obrebode, trat pune, mă sunt dacă și rebite, rom de ne aduna eu cu mobilize bulia, ce ne bis meoritori stuis, o stat octombrie, ce am cer de ba, da, merge rebeli, ca merge ba, mă și poți vart. Tarțune buli, piruli, turișe de gebeții cu satana do, urmă să șuit procente, mi-i go, becava ce arățăm, ce un magazin de adma, ce s-a imisat, colonarii s-a puțuli, arsebops, da, merge
მაჩერებელი დიდი სხვაობით გამარჯვებისთვის ეს უბრალოდ ბოლომდეა მისაყვანი დარწმუნებული ვართ რომ ბექა ვაჭარაძე მეორე ტურში დამაჯერებლად დიდი სხვაობით მოუგებს გიგი უგულავას რომელიც არის იმ ბოროტების ერთ-ერთი გამორჩეული სახე რასაც გვიანაც მოძრაობა და ეს დანაშაულებრივი რეჟიმი რომელიც 9 წლის განმავლობაში ძალიან ძიმე დაგომახსოვრდა ახლა რომ არის საუბარი ბატონო ირაკლი იმაზე რომ მოცნების მართალობის 9 წლის თავზე უნდა დავასრულოთ Naționalul Motorobis Siskliani regim. Am asta în tacașire, de fapt, așa cum e, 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 cartul politicor sivrceși, tumța, gol jerze, congratulii arcevnebis shemdeg, isini akherxebden mains tavis samoqopas da sakutari borotis raqvebis ragastondese ganxortsielebas. Ekha, rodesats erti rom arcevnebi aris mogebuli, chven damajerobat moviget adgilobrivi titmartulobis arcevnebi da sekretsodebuli referendumi rats tavadve gamoatsxades es erti, meore mati beladi borotmokmedi beladi Mikhail Saakashvili aris tsikheshi, es ori faktori izleba zalyan karg saputsols imisatvis rom es politikuri zala sabolo damt Ordesugue, cartul politica și escunis sau gete soții nabiroba sami satus. Oliciele vizi dacă aveți băsra ce heba, politicul va dați patrile bătrata să bine amat matiu de fiți evrebi, da, masele din dacă trebuie bușini este ultima poliție, mă dați o achete, o stană în degoba, mă se bușini. Esco ce o lebrui, sa poliție, operația, da, mă stană că și rebit pune bruia, mi-a armă, cu spasul cu scația mi-a subleba, e sari, sa mărta dam țavi organul obis prerogativa, am ghit hopta în dacă și rebit pune bruia, pasul hebi ca aici, mă sa mărta dam țavi organul obis armă, glebi scrida. Rasa, eu când e vecin, e scans, ca Basrachie, chiar romelit scamul, chmaura, Irakli Garibashvili, scans, chate, basta, europarlamentare, bze, halda, chmaut, odam, isam, scans, chate, basta, chmaurum, ero, ca și amit, sa cartelo, asienep, smisi, interese, bze, da, da, ne șaula, se ve agresiv, retorica și aia, mă strogoșie. Ertii de IGV lobiste pe Schridan, ca să trăm să hrim de goarebe, ariculiba, practiculat, ertii de IGV lobiste pe Schridan, iho, sa cartelo, șim, teliam, schrațele, smanzose, marsa, julebis, politize, bis. Stiloba, salgul și întrebări, stiloba e cu samzahorot, zarmatebuli, ta e schalsit cu obdarat, cum unda polarizația, și unda scogana și egebe, ca să odcă în ruruas, și întrebări, melia, și întrebări, gulava, și întrebări, ucria, și întrebări, ucrua, și întrebări, ucățravat, e se cu marța julebis, politize, bis, uheși, stilobebi, asetim stilobebi, vegara vitar și întrebări, verikneba, zarmatebuli, sacartul și ce în arabis, Machori Sarts, Congresul Europarlamentar, Sinam Duleșiari, Nacmaz Robis, Lobistebi, Agar Mucem, Cakartuloși, Mașca Julebis, Politizebi, Sașulebas, Amas, Taeso, Ertholda, Samadam, Cerdili, Sakashvili, Minimum Epseli, Ișteba, Cihaši, Racarunat, Kornat, Malobistem.